ეს არის დავიწყოთ. ეს არის ობიექტურ-ორიენტირებული პროგრამირების მეხუთე ლექცია, ხო? და ამ ლექციაზე ჩვენ ვისაუბრებთ მემკვიდრეობაზე, მემკვიდრეობითობაზე, ანუ inheritance-ზე. და მთელი ლექცია პრინციპში inheritance და მასთან დაკავშირებულ პრობლემებს თუ არა პრობლემებს დაეთ. ხო, ესე იგი, თავიდან დავიწყოთ, მოდი რაღაც სიტყვებით, რა შეხვდა, რაც თავის მხრივ საშუალებას მაძლევს, რომ ეს ამ კლასის, ანუ შობელი კლასის მეთოდები აღარ გამიმეორებს შულობელ კლასში, ანუ თვისებები აღარ გამიმეორებს შულობელ კლასში და პირდაპირ შულობელ კლასმა გამოიყენოს მოკლედ ის მეთოდები, ანუ ჩვენ პრინციპში ანუ მემკვიდრეობის თემაზე საუბრები გვაქვს წინა კურსებში. ხო, თუმცა ესე იგი, უნდა ითქვას, რომ არის ასეთი ხშირი, ანუ ესე დეტალურად არ ვისაუბრე, ესე ამ ლექციის პარალელში დეტალურად ვისაუბრე. ესე ერთობლივად რაც მინდა რომ ვთქვა, რომ არის ასეთ მომენტი, რომ დამწყებ პროგრამისტები რატომღაც ძალიან ხშირად მიგანებენ მემკვიდრეობითობას, მაშინ როცა საჭირო არ არის აბსოლუტურად გამოყენება. ზოგადად მემკვიდრეობა, ესე იგი, მემკვიდრეობითობის თემი დიდი პლუსი არის, რომ გიმარტივებს, ანუ ესე იგი, კოდის გამეორების საშუალებას, ესე იგი, შესაძლებელია მემკვიდრეობის საშუალებით კოდი არ გამიმეოროთ, რა. სხვა კლასაც მიანიჭოთ ის ფუნქციონალი, რაც მისშობელ კლასს აქვს, ისე რომ კოდის კოპირება არ მოხდეს. კოდის კოპირება ცხადია, ცუდია, იმიტომ რომ რატო ცუდი? ხო, ნუ მისი მეინტენენსი მე გართულდება, იმიტომ რომ ერთხელ სადღაც რაღაც შეცვლა და სხვაგან დამავიწყდა და ნუ საერთ ბაგების წარმოშობის პირველი წყაროა მოკლედ ეს კოდის კოპირება. ხო, და მოკლედ ამის საშუალებას ვაძლევს რა inheritance, თუმცა სხვა საშუალებებიც არის. ხო, ანუ კოდის არ გამეორების სხვა მექანიზმებიც არის ჯავაში, პროგრამირებაში, რასაც კიდე ვისაუბრეთ. მაგრამ inheritance-ი უნდა გამოიყენოს, ესე იგი, inheritance-ის გამოყენება ყველგან inheritance-ის გამოყენება ცუდი კოდია. მაგრამ თუ შეგახეთ ვისაუბრეთ საჯობია, ანუ საჯობია გამოყენება, სად არ ჯობია გამოყენება. მოდი მარტივი მაგალითით დავიწყოთ. წარმოიდგინოთ სტუდენტ კლასი, რომელსაც აქვს კრედიტების რაოდენობა, ხო, ანუ რამდენი კრედიტი უნდა გაიაროს ამ სემესტრში, თუ რამდენი კრედიტი აქვს არჩეული ამ სემესტრში, აქვს კონსტრუქტორი ან კონსტრუქტორები, ხო, ანუ ცხადია სტუდენტს გააჩნია setter და getter method, set და get method-ები ამ unit private slot-ის, ხო, instance slot-ის და გააჩნია get stress method-ი, რომელიც ამბობს რამდენად დასტრესილი არის სტუდენტი, იმის მიხედვით რამდენი კრედიტი, ხო, ანუ 40 კრედიტია ძალიან დასტრესილია. 10 კრედიტია მაშინ კომპენსაცია. აა, კაი, ეს შეგვიძლია UML დიაგრამის სახით წარმოვიდგინოთ, ახლა ამას არ არის მნიშვნელობა პრინციპში. აა, როგორ დავხატავთ? აა, გვაქვს ეს სტუდენტ კლასი, ხო? და ამ სტუდენტ კლასი ამスト კლასის თვისებები არის, რომ ეს აქვს ეს unit instance slot-ი, გააჩნია თან ეს გააჩნია მეთოდები, რომელიც მას ჩაიწერება, ხო, ეს კონსტრუქტორი გააჩნია რამეთო getter და setter მეთოდები და გააჩნია getStress მეთოდი. წარმოიდგინეთ, ხო, ალბათ ეს კლასი, ხო, რასაც წარმოიდგინეთ. მოდი წარმოვიდგინოთ ამ კლასის შულობილი კლასი, graduate student-ი, ანუ ზოგადი სტუდენტი რა. არსებობს ახლა სტუდენტის უფრო კერძო შემთხვევა, როდესაც არის graduate, ანუ მაგისტრატურის თვა და ამ სარკია ის დოქტორანტურის სტუდენტი. არა, მნიშვნელობა და ამ grad student-ს ჰქონდა შემდეგი თვისებები,
ხო, ესე იგი, ამის შილობი და სტუდენტ კლასის შილობი და შესაბამისად ნიშნავს ის, რომ ავტომატურად ყველა ეს წესები რა სტუდენტ კლასს აქვს, ამასაც აქვს, თუმცა დამატებით აქვს თვისება იმის, რომ რა ვიცი, რაღაც თეზისზე მუშაობს და ანუ რამდენი წელი დარჩა ამ თეზისის სამუშაოდ, ხო, დავშვათ ასეთი ისტა სტუდია, რომელიც ამ გრა სტუდენტს განმარტავს, თავისი კონსტრუქტორები გააჩნია, სხვადია გააჩნიეს გეთ ცენტრი ამ წლების, ანუ ეს წლების დასეთვა და მიღება შემიძლია, ხო? და აქვს ასევე გეთ სტრეს მეთოდი, რომელიც არის გადატვირთული, ხო? ანუ ოვერრაიდინგ ხდება ამ გეთ სტრეს მეთოდის და გეთ სტრეს მეთოდი თვალისწინებს იმას, რომ კრედიტებიც აქვს, მაგრამ კრედიტების გარდა კიდე აქვს ანუ თეზისზე მუშაობს და ანუ სტრესში ეს თეზისის რამდენი წელი დარჩა და ანუ თუ რაღაც 2 თვე დარჩა თეზისამდე, მაშინ გაანდასტრესია თუ რაღაც მანდ პერიკულარა როგორ შევა. ოღონდ გეთ სტრეს მეთოდი გადატვირთული აქვს. ასევე, ანუ ეს შეგვიძლია დავხატოთ შემდეგნაირად, ხო? შეგვიძლია გავაკეთოთ, რომ აგერ არის ეს grad სტუდენტი. ამ grad სტუდენტს გააჩნია, ესე რა ქვია, ეს რა ქვია მას, years on thesis, ხო? Years on thesis instance study გააჩნია მეთოდები ანუ კონსტრუქტორი გასაგებია, getter setter-ები. ამ სლადის და getstress მეთოდი არის გადატვირთული. ხო, მოდი ეს ასეთი. შესაძლებელი კლასია ყოთ unit-ების სლადზე, ხო? ხო, რადგან შილობილი კლასია, ხო, ესე იგი, ეს ვიზუალურად შეგვიძლია ასე დავხატოთ. შილობილი კლასია, ესე იგი სტუდენტი, grad student კლასის, ხათ ესე იგი grad-ის ობიექტს unit-ებიც ეკუთვნის. ამაზე ვისაუბრებთ ახლა რეალურად. ანუ ახლა ამბობენ ასეთ რაღაცას. Grad-ი არის, ანუ is ტერმინი, ხო? ანუ grad-ი არის სტუდენტი, ანუ grad კლასი არის სტუდენტი, ხო? ესე ერთი. და grad student-ს გააჩნია ყველა თვისებები, რა სტუდენტს გააჩნია, კიდე დამატებით აქვს, აი ეს დამატებითი თვისებები. ანუ grad student-ს გააჩნია unit-ის შესახებ ცნება, იმიტომ რომ სტუდენტს გააჩნია unit-ის შესახებ ცნება, გააჩნია getter-ები და setter-ები, როგორც unit-ის ასევე years of thesis-ის, ან რამდენ წელი დარჩა თესამდე, გააჩნია getstress მეთოდი, მაგრამ getstress მეთოდი ახლა ამ grad student-ს, იგი სტუდენტსაც გააჩნია getstress მეთოდი, სტუდენტს getstress მეთოდი და grad student-ს getstress მეთოდი, ერთმანეთზე განსხვავდება, რომ გადატვირთულია grad student-ის grad student-ისთვის ეს getstress მეთოდი მუშაობს. გასაგებია? ესე იგი, მე ხსენებაში როგორ არის? ისმე. ანუ ის getstress-ი არ არის ხო ამას? ეს getstress-ი ამას არ აქვს, ანუ grad student-ს, ანუ ესე იგი, ეს რას ნიშნავს getstress-ი არ აქვს? ამაზე ვისაუბროთ დაბალზე. ესე იგი, მოდი ნახოთ memory მოდელი როგორია რა ამის. ან მე ხსენებაში რა ხდება? ესე პრინციპში ძალიან გავს ეს წინა სექციაში როგორც არის სტრუქტურები აგებული. ხო, დაახლოებით იგივე რა ფაქტიურად. ანუ აქაც მეხსიერებაში ნუ ცხადია, პირველი რომ სტუდენტ ობიექტს როდესაც ვქნი და სტუდენტ ობიექტს ცხადია, რომ ეს unit-ები ხო, თემებს ვიყოთ, ხო, unit-ებს რა უნდა ეს instance flag-ი გააჩნია, რომ ეს იმ ობიექტში უნდა ინახებოდეს სადღაც input-ისთვის გამოყოფილი 4 byte-ი, ან რატა ეს unit-ებს შეიძლება. ეს გასაგებია. ხო, თურმე მე როდესაც შვილობილ კლასს ვქნი, მოდი დავხატოთ ეს. ხო, ეს კლასს ორი ნახატი არის, რა დიდი და ეს unit-ების შესახებ ინფორმაცია მე როდესაც მას რა ქვია, სტუდენტების ობიექტს ვქნი, ანუ სტუდენტების ობიექტს. ტიპის ობიექტს ვქნი, ამ unit-ების შესახებ ინფორმაცია შვილობილ ობიექტშია. unit-ების შესახებ საერთოდ როდესაც მის შულობილ კლასს, როდესაც მის შულობილ კლასს ვაკეთებ, ანუ grad-ს, როდესაც ვაკეთებ grad-საც, ანუ ესე იგი, გააჩნია ესე იგი ეს unit-ის ხატია, ხო? grad-ის ობიექტი როცა გაკეთდება, grad-საც გააჩნია ეს unit-ი და ყველა სხვა instance flag-ი რაც სტუდენტს გააჩნდა და მისი დამატებული, მასში დამატებული ყველა რაღაცები instance flag-ები ამას თავზე ემატება რა. ანუ აგერ ჩნდება ეს years of thesis და ნუ კიდე თუ სხვა რამეა. ამიტომ პრინციპში თქვენ რომ მეხსიერებას შეხედოთ, ამ მასე ობიექტზე მიმთითებელი
სტუდენტზე მიმთითებელი რომ წარმოიდგინოთ და გრანტზე მიმთითებელი რომ წარმოიდგინოთ რა? ანუ როგორ არის ეს იმპლემენტირებული ამაზე საუბრობთ და ანუ ეს მიმთითებელი რომ წარმოიდგინოთ, ანუ მიმთითებელს მიმთითებლისთვის ეს დასაწყისი, ხო? სტუდენტი არის თუ გრადი არის, აბსოლუტურად ერთი და იგივეა. წვევით რა ხო? ანუ მე რო აი ეს ობიექტი მომცენ, გრადი რომ მომცენ, გრადზე მიმთითებელი რომ მომცენ, მე ამ ობიექტს შემიძლია შევხედო როგორც კლიანტ გრად ობიექტს, თუ ამას ორივე ინსტანსულად წავიკითხავ და შემიძლია შევხედო როგორც მხოლოდ სტუდენტ ობიექტს, თუ მარტო ერთსალ ინსტანსულად წავიკითხავ. ესეთ ასო. ამიტომ არის ის, რომ მე, რა ქვია, დაკასტვა გრად ტიპის ობიექტის სტუდენტების ობიექტად გადაკასტვა პრინციპში ამ რადგან ესე იგი memory schema ასეთია მარტივი მარტო ოპერაცია, რა მაგ მარტივი. ანუ აქეთ ზედას არ კითხულობ, მარტო პირველს კითხულობ და ანუ მაინც ვერსერას რო იცოდეთ როგორ არის იმპლემენტირება. ამას გარდა რეალურ ინსტანსულების გარდა ობიექტებში შენახულია კლასის შესახებ ინფორმაციაც. ანუ ვაქს როგორ? აი ქვედა რა არის ქვედა რა არის? აქ. აქ რა წერია? აა წერია, ესე იგი, მე რო გრად ტიპის ობიექტი მაქვს, გრად ტიპის ობიექტი როდესაც მაქვს, ეს გრად ტიპის ობიექტი ამ გრად ტიპის ობიექტს რეალურად თვითონ გააჩნიეს unit ცვლადი. ამ გრად ტიპის new grad სადაც რო დავწერ, ეს ობიექტი ხომ სადაც გამოიყო ადგილი. ადგილი გამოიყო ამ unitებისთვისაც, ადგილი გამოიყო ამ იერზოლ თეზისისთვისაც, ანუ ორივე ცვლადისთვის ამ ობიექტში ადგილი არის. უბრალოდ მეხსენების მოდელ მეხსენებაში ისე არის გადანაწილებული, რომ ამ ობიექტს რო შეხედოთ, ამ ობიექტს მიხსენებს. სანამ ესე იგი ამ იერზოლ თეზისამდე არ მიყვა, მანამდე ვერ მიხვდები ეს სტუდენტია თუ ანუ პროფესორი კი მიხვდა, იმიტომ რომ კლასის ობიექტი თან დაშევა. მეხსიერების თვალსაზრისით, ანუ ეს შემიძლია პრინციპი წარმოვიდგინო როგორც სტუდენტ სტუდენტი, იმიტომ რომ ისინი ზევით არ დაშევა. ხო, ანუ უბრალოდ იგივე ხდება პრინციპში სიკლუსში სტრუქტურების შემთხვევაში, რა? აბსოლუტურად ისე და იგივე რეალიზაცია. მოდი მაგალითი განვიხილოთ, ესე იგი, კოდს რაც შეეხება, პარე მაქველ თქვათ, კოდს რაც შეეხება, ანუ მაგალითად get units მეთოდი, get units მეთოდი როა იყო. Get units მეთოდი აღარ არის დასაზღვრული სტუდენტ კლასში. ესე იგი, მეხსიერებაში, ანუ ჰიპში მეთოდები ცნება არ არის, ხალხი ამ მეთოდები ჰიპში არ მოგწერენ. ამის შესაძლოა ძალკე მეხსიერება არის თუ ჯავაში, ძალკე მეხსიერება არის დამოყოფილი და ეს get unit მეთოდის ერთადერთი რეალიზაცია არსებობს, ანუ ერთადერთი კოდია get unitისთვის. ანუ ამასაც და ამასაც არ აქვს, სადღაც მეხსიერებაში ერთადერთი ადგილზე წერია ეს get unit. და get stress-ი ერთადგილზე არ წერია, get stress-ი ორ ადგილზე წერია. ამას თავის get stress-ი და ამას თავის get stress-ი. ეს როგორ არის მეთოდები იმპლემენტირებული? მაგაზე პრინციპი თუ მე დრო დავჩა, მაგაზე შევიდა. კაი, მოდი ახლა ნახოთ ასეთი მაგალითი, ხო? ანუ სტუდენტის ეს რა ქვია, ტიპის ობიექტი აღწერა და უშოთ რა ფსვია. სტუდენტი რომელსაც 10 წანი unit-ი აქვს, ხო? ანუ ეს 10 კონსტრუქტორში გადაეცემა და უშოთ unit-ების რაოდენობა. და აღწერე გრაფ სტუდენტი რომელსაც გადაეცემა unit-ების რაოდენობაც და თეზისების, ან თეზის რამდენი წელი აკეთებს ეს რაოდენობას. რა, ესე იგი 10 კრედიტი აქვს ამასაც და პლუს ამას კიდე 2 წელი აქვს თეზისის გასაკეთებლად დარჩენილი და ამაზე პუშ მნიშვნელობა არა. თავიდან ცვლაც არ არის მნიშვნელობა პრაივეტი აკადემია. ცვლაც რომელ ცვლაც? ანუ ეს ცვლადები ახლა პრაივეტ ცვლადება თქვა აღწერილი წესით. კითხვა რა? თუ პრაივეტი მაინც გადადის ოპერატორები? აქ მეხსიერების მოდელში მნიშვნელობა არ აქვს პრაივეტი არის ცვლად თუ პუბლიკი არის ცვლად. პრაივეტ პუბლიკობას კონსტრუქცია კომპილატორი წვეთს. კომპილატორი არის ტიპი, რომელსაც private public-ობას აქვს. მეხსიერებასთან private public-ობას არანაირი კავშირი არ აქვს. თუმცა ნუ შეიძლება ჯერ private სწორები იყოს და მე public სწორები აქ იმპლემენტაცია როგორ არის, არ ვიცი. მაგრამ ნუ ყოველ შემთხვევაში მაგაგებით მნიშვნელობა აქვს. კაი, ესე იგი, მოდი ესე იგი, ამ სტუდენტ ობიექტის get stress მეთოდს როდესაც გამოვიძახებთ, რომელი მეთოდი გამოიძახება? ესე იგი, ამ ტიპის ობიექტი მაქვს აგერ ეს ესი ხო, ამ ტიპის ობიექტია მეორე, ესე რა ქვია, სახელად ქვია ამაზე ესი და არის მეორე ობიექტი სახელად ქვია ჟე. ხო? ესე იგი, ამ ეს ობიექტზე რო გამოვიძახო get stress მეთოდი, რომელ მეთოდს გამოვიძახებს? სტუდენტი. ხო,
ხო, 9 ანუარი აღწერილი ამ მეთოდს გამოიძახებს. ახლა მეორე კითხვა. თუ ჟესთვის გამოიძახებ get unit მეთოდს, რას გამოიძახებს? ჟე ობიექტთან grad studentis ობიექტის სახელი. ანუ ამ ობიექტის სახელია ჟე. ა, კრა. ა, ჟერა ჯი. ა, ჯი. კონსტრუქტორი. თუ არ არისო დაომერაიდებული, თავს. ოშე, მეთოდები ვიცი. ესე იგი, ამ ჯის გამოვიძახე get unit. რა მეთოდს გამოვიძახე? და როგორ არის ეს იმპლემენტირება? ესე იგი, აქ grad class-ში get unit მეთოდი არ არსებობს. ხო? ამი ხოლმე ისეთი მაგრამ სტუდენტ კლასში არსებობს get unit მეთოდი, შემოსად აგერ ამ ეს არის get unit მეთოდი. ეს get unit მეთოდი არსებობს აქ და აი ამ მეთოდის ამ სტუდენტ კლასის მეთოდს გამოიძახებს. ხო? Get unit-ს გამოიძახებს სტუდენტ კლასიდან და ახლა კიდე ერთი მაგალითი თუ ამ ობიექტის get stress მეთოდს გამოიძახებს მაშინ რა მოხდება? თუ override-ი არის, მაგას გამოიძახებს. Override რადგან არის, გამოიძახებს ამ მეთოდს, ხო? გამოიძახ ამ მეთოდს. ხო, ესე იგი, ამბობენ რომ ობიექტი არასოდეს ივიწყებს თავის კლასს, სკოლის ხო? არასოდეს ივიწყებს თავის კლასს და ეს რას ნიშნავს? ხო, რა? Grad studentis. თუ ანუ ჟესთვის თუ get stress გამოვიძახე, get stress გამოვიძახე. მიუხედავად იმისა, რომ აკად წერია საქმე get stress მეთოდი და აკად წერია, გამოიძახება აი ეს get stress. ნახე ეს როგორ არის იმპლემენტირებული. ეს იმპლემენტირებული უნდა შემდეგნაირად. თითოეულ ობიექტს, გააჩნია, ანუ საქმეა თავში გარდა ამ ინსტანს ფოტოებისა, ინახავს კლასის შესახებ ინფორმაციას. ანუ რა კლასის წარმომადგენელი ეს ობიექტი. ესე იგი, ხო? ამას ვქია კლასი. კლას სახელს ვქია კლასი. ესე იგი, ხო? კლას ასეთი კლასის ამ სახელის კონე კლასის ტიპის ობიექტს ინახავს აი ეს. ну ეს ეს და ყველა ობიექტი. ესე იგი, ხო? რომელს ნიშნავს? ანუ ეს კლას ობიექტი, კლას ტიპის ობიექტი. ობიექტი, ასეთ ტიპის ობიექტები აღწერენ კლასებს, რა მე რაღაც ბლა კლას დავწერ. ამ ბლა კლას რაღაც ობიექტი შეესაბამება, ის ობიექტი არის კლას ტიპის, რომელიც ანუ ამ ჩემ კლას აღწერს. და ესე იგი, ამაზე მე გვექნება ალბათ ლექცია ცალკე, რომელიც ესე რა ქვია, ანუ ამ კლას ტიპის ობიექტებზე შეიძლება ნუ რაღაცებს ეკეთება, ამას reflection ქვია ჯავაში და ნუ შემიძლია მეთოდები ნახო რა მეთოდებია ჩემ კლასში, ანუ კოდში შეიძლება კოდმა ნახოს რა მეთოდებია, რა ის მეთოდი რაღაც მეთოდი გამოვიძახო, რაღაც მეთოდი დავანოთ, ნუ ას ბევრ რაღაც გაკეთო. შეიძლება reflection-ი და ესე გამოს თავი ვქნება. საუბარია ესე იგი, თან მოღავე რა არის? ყველა ობიექტმა იცის კლასის შესახებ. რა კლასის წარმოადგენს? კლასის ადინასება. როგორ? სადინასება. ეს კლასი აქ ინახება. ამ ობიექტში ინახება. კი. ანუ ყველაფერი ერთ-ერთი ის, აი როგორც unity და როგორც unity და როგორც ეს ერთ-ერთი ცვლადი არის ახლა პირველია ხო? ხო. ესაც თავისი აკეთებს და განსაც თავისი. სტუდენტსაც თავისი აქვს, ანუ რეალურად ამას გააჩნია მიმთითებელი ფაქტიურად აი ამ კლასზე სადღაც აგერ. და ამასაც გააჩნია მიმთითებელი აი ამ კლასზე. ანუ ეს ნუ ძალიან ისე ну реалурат ეს არის ხო ну პრინციპი სწორი ხო ასე შევხედოთ ხო ახლა რეალიზაცია როგორ არის მეთოდის მეთოდ აი მოდი ისე რა შეიძლება როცა გადავალთ ამ ანუ ეს უბრალოდ დავმასვათ რომ აი ასეთი ცნება არსებობს და კითხავს ცოტა მოგვიანებით ორი სლაიდი მე რა უპასუხებ რომ ამაზე გავაზრდოთ ცოტა მოდი ჯერ მანამდე მაინტერესებს ასეთი კითხვა ესე იგი როდესაც მე მაქვს სტუდენტ ტიპის ობიექტს აღწერა სტეკში აღწერა სტუდენტ ეს რას ნიშნავს ეს? ესე იგი გამოიყოს მეხსიერება, ნუ გასაგებია ის 8 ბაიტი 4 ბაიტი რამდენიც არის ეს ერთი და მეორე ანუ ეს ესი რა ანუ ესი არის ესე იგი ანუ ეს ესი უთითებს სტუდენტების ობიექტს.
ეს სწორია? ჯერ არ გიარვაგავს. ხო, ნუ როდესაც მიუთითებს მე. ხო. არ არის სწორი შეხედულება, ანუ არასწორი შეხედულება, ანუ თუ ვიტყვით რომ ესე იგი ეს ასეთ რაღაც როაღწერა, ესე იგი ეს არის როჟა რომელიც ანუ რაღაც რომელიც უკვე სტუდენტ ტიპის ობიექტია. არ არის ასე, ანუ სწორი ხედვა არის, რომ თქვათ, რომ ეს შეუძლია უპასუხოს მეთოდებს, რომელიც აღწერილია სტუდენტ კლასში. რაც თავის მხრივ ნიშნავს, რომ ეს შეიძლება უთითებდეს როგორც სტუდენტ ტიპის ობიექტს, ანუ ის ობიექტი, რასაც იქით მიუთითებს ეს. შეიძლება იყოს რეალურად სტუდენტ ტიპის, ან შეიძლება იყოს ამ სტუდენტის შვილობილი, ნებისმიერი ტიპის. ასე გეძლო. ხო, ანუ მე შემიძლია თავის მხრივ დავწერო, რომ სტუდენტ ეს უდრის new grads. ხო? და ამ ეს ობიექტის მეთოდებსაც დაი ხო, მაგრამ ვისაუბრეთ, მაგრამ ვისაუბრეთ, უბრალოდ დაინახოთ. აზნობრივად და სწორად. მივა, ესე იგი, მაგალითი რომ თქვა რა, მე როდესაც ესე იგი სტუდენტი ესი რო აღწერე, ანუ შემიძლია აქ სტუდენტ ობიექტთან სტუდენტ ობიექტს მივაჯო. ხო, ესე ისი. დაგვი ესე იგი ჟენა გრადობიც ვაჯო, მაგრამ ეს ესი შემიძლია რომ გრად ობიექტზე მივათითებინო. გასაგებია, ხო? ანუ ამ ეს სტუდენტების ფლაგს, სტუდენტების ფლაგ რეალურად რასაც უთითებს, ის არ არის აუცილებელი, იყოს რომ ეს ობიექტი არ არის აუცილებელი სტუდენტების, არის აუცილებელი მხოლოდ რომ ის ობიექტი ყველა მეთოდს რომელიც სტუდენტს აქვს, იმ ობიექტში ის ყველა მეთოდი იყოს განსაზღვრული. გასაგებია? ანუ ეს თავისთავად იმას ნიშნავს, რომ ის ობიექტი რაც აქეთ იქნება, რასაც ამის აქეთ დავწერთ, ის ობიექტი აუცილებელია, რომ ამ სტუდენტის ეს სტუდენტი იყოს ან სტუდენტის რომელიმე შვილი. ანუ იმ დიდ იერარქიაში, რომელიც სტუდენტს ყოფად აქვს. გასაგებია? თავისა ძალიან მნიშვნელოვანი მომენტია. პირიქით რომ დავწეროთ, ანუ grads რომ მიუთითო ეს. ეს არის კომპილაციის დროს შეცდომა. რატო არის ეს შეცდომა? რაღაცები არა. ხო, იმიტომ რომ მე ეს კომპილატორი გეტყვით რომ ეს არის შეცდომა, იმიტომ რომ ამ რეალურად ეს ჟე რა ობიექტსაც მიუთითებს. ხო? შენ გგონია რომ ესე იგი ჟეს როდესაც უყურებ, შენ გგონია რომ ამ რადგან რა ტიპის არის, შენ გგონია რომ აქვს ეს რა ქვია ამ რაღაც წლები და აქვს ეს რა ქვია get years of thesis ასეთი მეთოდი და რეალურად ეს ობიექტი რას მის უკან არის? რობიოც აი ასეთი ცნება ზოგადად ვალიცის წლების არსებობის შესახებ შემო ვერც არაფერს ვერ დავ. ახლა მოდი ეს ნახოთ როგორ არის იმპლემენტირებული და მე რე კითხვები და მე რე უკვე. ესე იგი იმპლემენტირებული არის შემდეგი ერთად. ჯავაში არსებობს ორი ტიპების რა არის ორი ცალი ტიპი არსებობს ჯავაში. ერთი არის runtime ტიპი, ესე იგი ნებისმიერ ობიექტს მოდის სწორად რო ვთქვა, ნებისმიერ ობიექტს ჯავაში გააჩნია ორი ტიპი. ერთი არის runtime type, ხო? მეორე არის compile time type. ესე კომპილაციის დროს ტიპი, runtime-ის დროს ტიპი. კომპილაციის დროს ტიპი, ხო? compile time type. განსაზღვრავს მხოლოდ კომპილაციის, ასე იგი. განსაზღვრავს, ესე განსაზღვრება იმ ტიპით, რასაც ჩვენ ობიექტს წინ უწერთ ხოლმე, ხო, ანუ student S და მე უდრის ახალეს. პირველად რასაც უწერ, როგორადაც აღწერთ ამ ცვლადს, აი ეს განსაზღვრავს compile times და გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ კომპილაციის დროს იმისთვის, რომ რაღაც მეთოდზე არ ვთქვათ, რომ აი მაგალითად იმისთვის, რომ ამ ეს მეთოდს არ ვთქვათ ეს რაღაც აშელეს ახლა. ხო, ანუ ეს build house, უნდა რომ ამ ობიექტზე ეს ასეთს გავსი მეთოდი არ გააჩნია. და ესე იგი კომპილაციის დროს ჯავა მეციცის და შენ რო ესე იგი მე runtime-ში არ ამოგიძო შეცდომა რომ უი რაღაც ესეთი მეთოდი გამოიზარდა რომელიც არ ქონდა ამ ეს აი ამისათვის გამოიყენა compile time. runtime ტიპი, ხო? runtime ტიპს რა შეიძლება? ეს არის იქმნება machine runtime ტიპი, როდესაც ობიექტი იქნება, ანუ ობიექტთან ახლავს. ესე იგი runtime ტიპი ობიექტის შექმნის დროს იქნება და არც არასოდეს არ იცვლება. არასოდეს არ compile time ტიპი გადაკასვის შემთხვევაში შეიძლება შეცვლა. გასაგებია? ამ მოშორის განსხვავება. ესე იგი runtime ტიპი არის ობიექტთან ერთად სულ არსებობს,
ობიექტმა იცის თვითონ რეალურად რა ტიპის არის თვითონ და ესა რა ქვია არც არავინ, ესე იგი, ვერც არავინ ვერასოდეს ვერ შეცვლს ამ ტიპს, იმიტომ რომ news დროს შეიძლება. Compile time ტიპი არის კომპილატორისთვის განკუთვნილი მხოლოდ და მხოლოდ runtime-ში compile time ტიპის ცნება საერთოდ აღარც არსებობს. ხო, ანუ ასე თუ არსებობს არ არის. მოკლედ არ არის ესა რა ქვია აქტუალური და გამოიყენება მხოლოდ და მხოლოდ იმისთვის რომ კომპილატორმა არასწორი, ანუ გეხმარება თქვენ იმისთვის რომ ან კომპილატორი გეხმარება თქვენ ამ compile time ტაიპის საშუალებით იმაში რომ არასწორ ობიექტს არ დაუწეროთ არასწორი მეთოდის გამოძახება. ახლა როგორ არის თვითონ ეს მეთოდის გამოძახება დაწერილი რა? მე ესე იგი message resolution ქვია მას ამ ტერმინს, ესე იგი მეთოდის გამოძახება, ესე იგი რომ ესე იგი მე რო რაღაც message, ესე იგი მე რო რაღაც ობიექტს უთხარო შენ აი ეს მეთოდი გამოიძახე. ამის შემდეგ ეს ამ ობიექტის მიმართ ეს მეთოდი გამოვიძახოთ, როდესაც ჩავწერ. ხო? ამის მერე რა ხდება? ამის მერე რა ხდება? ესე იგი პირველი რაც უნდა გვახსოვდეს, ალბათ გვახსოვს, რომ ესე იგი მეთოდი ვითი განსხვავდება ფუნქციისგან. რა არის მოჩვენს განსხვავება? ხო, სწორ ესე იგი მეთოდს თან ახლავს უეჭველი ობიექტი, რომლის მიმართაც მეთოდი გამოიძახე. ანუ ამ ობიექტის გარეშე მეთოდი არ არის. ან ფუნქცია ასე რომელსაც ობიექტი არ გააჩნია. ესე იგი მეთოდს უეჭველის ობიექტი თან ახლავს, ანუ როგორც მეთოდზე საუბრობთ უეჭველი, რომ ესე იგი X რაღაც ობიექტი არ და ამ ობიექტის მიმართ იძახება ეს. ანუ ესე იგი, ანუ თუ ეს ობიექტი არსებობს, ამ ობიექტს გააჩნია უეჭველი რაღაც runtime type, ანუ რაღაც ტიპის არის ეს ობიექტი რა. ანუ მე ხსენება შეგვიძლია ჩავიხედოთ და ნახოთ რა ტიპის არის ეს ობიექტი. ამის მერე რა ხდება რა? ესე იგი ნახოთ რა ეს ობიექტი დაუშვათ არის grad tipis, ხო? ესე იგი, აქ წერია, აა, უი, აქ ჩავიხედე და წერია, რომ ეს არის grad tipis ობიექტი. ამის შემდეგ რა შევხედე? გამოვიძახე მაგალითად დავუშვათ ამ ეს grad tipis ობიექტისთვის, ჟესტის გამოვიძახე სიტყვაზე, რა ვიცი, get unit მეთოდი. get unit. to unit მეთოდი და აა, ამ დროს რა კეთება? ესე იგი, ამ მეთოდს ესე გააჩნია ობიექტი, ობიექტი ჩავხედავ ეს არის ვიცი რა არის grad tipis. წავედი ახლა ამ კლასში. ანუ ესე იგი, ვიცი რა ტიპისაც არის, ესე იგი, ნახ ჩავხედე ამ კლასში. ახლა ამ კლასში ვეძებ. ეს get units მეთოდი არსებობს? ან დასახელების კონდა მეთოდი. აა, უი, აქ არა. ესე იგი, რადგან აქ არა, მაშინ ესე იგი აქ ვერცე მეთოდს ვერ გამოვიცი. ამ შენ ნახულობ ამის შრომელში. ამ შრომელში არსებობს? აა, თუ იქაც არ არსებობს, მაშინ იმის შრომელში. და ასე შემდეგ სანამ რომელიღაცაში არ, ასე რომელიღაცაში არ მივაგდებ ამ get units მეთოდს და მერე გამოვიძახებ ამ get units. ახლა თუ გამოვიძახებ ამ ჟეს მიმართ get stress მეთოდს. get stress მეთოდს პირდაპირ ამ branch-ში შევხვდება get stress მეთოდი და ახლა შეასრულებს თუ გამოვიძახებ get units მეთოდს, მაშინ ეს პირ აქა შევხვდება და სტუდენტში შევხვდება და ამიტომ გამოვიძახებ ამ get units. ანუ გასაგებია როგორ არის იმპლემენტირებული method resolution-ი? ესე კიდევ ერთხელ გავიმეორებ. ობიექტმა იცის თავისი კლასის შესახებ. შესაბამისად, როდესაც ამ ობიექტის მიმართ რაღაც მეთოდს ვიძახებ, ობიექტი რა, ანუ რა ხდება ამ დროს? ამ კლასში ჩაიხედება, ანუ ეს Java, ის მიმართაც იძახება ეს ობიექტი, ხო? ნახავს აქ ის მეთოდის სახელში, თუ სამე არის აღწერილი, აა, მაშინ იმას გამოიძახებს. თუ არა, მაშინ ანუ ეძებს ამ კლასთან დაწყებული და მერე მშობლებზე გაგზავნებს. თავიდან ვერ გავიგე. Grad-ში ეს pointer უთითებს class. თუ რას გულის? ანუ class-ში ჯერ ისე რომ ვიდეო ამ ფაქტორს ისე. კი, ერე. ჯერო აი Grad-ში ეს სტამბლე ეს ჯერო. ანუ არალოგიკური რა. ანუ ასე ხდება ას, არალოგიკური არის. კითხვაც ასულები არ არის. ეს უკაცრავი. ეს რო ეძებს ამ get stress ზევით. ხო. და თქვენ სანუ ზევით ჩხდა და იქ არის override იმის ზედა ზევითაც თქვა. ხო, სადღაც შეხვდა პირველად, სადაც შეხვდება ეს get stress თუ რაღაც ნებისმიერ მეთოდი, იმ მეთოდის რეალიზაცია, ანუ იმ მეთოდის რეალიზაციას აკეთებს. პირველად სადაც
Get unit methods realurat minus me 1 argumentat gadaetsema obiekti. Da es rom sam shoblis get unit gamoitakhs. Im get unit kho student tipis raus gadaetsema minus. Kho es gadaetsema gamodis igive. Da problema raqo? Kho sheileva gradis studentat gadaetsema. Ara ara. Tipis a pelitar she. Ra sho ano kho. Eg ar sheileva ratkomunda. Eg ar sheileva. Magazo misaurob 2 tsutchi. Magazine, so that's what I'm saying. Guy, see, I'm over it. It does the right thing, and as a termini, it does the right thing. And it's, you give me a choice, object, my it's this classic, as I said, this method, you know, this is going to have a classic method, you know, this is going to have a wrong list, object. See, compilatory, compile time, type, peps, not check, compilatory, get a social of us, moxem. Холод там холод. Им შემთხვევაში დაწეროთ ანუ რაღაც ობიექტი წერტილი რაღაც მეთოდის სახელი. ხო? თუ 100% გარანტია აქვს იმისა რომ ასეთი მეთოდი ამ ობიექტს გააჩნია. ესე იგი შეიძლება ასეთ რაღაც მოხდეს. შეიძლება რეალურად ობიექტს გააჩნდეს მეთოდი. ხო, ანუ ობიექტში ნუ შეიძლება გააჩნდეს მეთოდი. მაგრამ compile time, მოდი მაგალითს გავაკეთე, რა? სადაც ეს რო წავშალოთ ალბათ არაფერი არ ვიცი. ალბათ წავშალოთ, მოდი. და ასეთი მაგალითი გავაკეთოთ. ესე იგი მე შემიძლია მქონდეს ეს ესე იგი ორი ცალი ობიექტი მქონდა, ხო, ანუ მოკლედ ეს S და ეს J. ანუ ორი ცალი ობიექტი შევქმნე. შემიძლია ასეთი რაღაცა გავაკეთო, ხო, ანუ ეს J ტიპის ობიექტი დავკასტო სტუდენტად. Student tipa davkasto es j tipis obyekti, kho? Da amis mere, modi avdget, da esegi am qualapris mere gamovizakhot j obyektis esa raqia get years of thesis method. Get years of thesis. Ramovde. Kho, akha ramovde. Realurat radgan esegi სრაფა მეთოდი რეზოლუშენი არის ესეთი რომ რასაკეთებს ხო ანუ მეთოდ რეზოლუშენი უნდა რომ მივიდე მე შე ობიექტი მაქვს ხო ანუ ეს ობიექტი არის ამ ტიპის ამ ტიპის ობიექტის სრაფა get years of thesis მეთოდი მინდა რომ გამოიძახო და ამ მეთოდს მიაგნებს და ნუ რეალურად გამოიძახოს და სწორად შესრულდება მაგრამ რადგან ესე იგი აქ მე დაკასტულება ესე ამ დაკასტულება ხო ან ეს დაკასტო რას ნიშნავს? დაკასტო დაუკასტი. ვია მას? ეს დაუკასტი ნიშნავს ასეთ რაღაცას, ხო? რომ ესე იგი ეს ჟე რეალურად კი გრადი არის, მაგრამ მე ახლა ეს ჟე წარმოვიდგინე როგორც სტუდენტების ობიექტი. ზოგადად კომპილაციის დროს, ანუ ამ ჟეს compile time ტიპი არის სტუდენტ ტიპი. რაც იმას ნიშნავს, რომ ეს არის ისეთი ობიექტი, რომელსაც შეუძლია უპასუხოს მხოლოდ იმ მეთოდებზე რაც არის აღწერილი ამ სტუდენტ ტიპის ობიექტში. ესე იგი, ხო? ანუ ჟე კომპილაციის დროს ჟე ტიპი რაც არის კომპილაცია, ესე რადგან არის სტუდენტ ტიპის, ჟე მხოლოდ აი ამ მეთოდებს პასუხობს. და რადგან ეს get years of thesis მეთოდი აქ არის აღწერილი, მიუხედავად იმისა, რომ ამ ჟე ობიექტს რეალურად აქვს საშუალება ამ მეთოდის შესრულების, იმიტომ რეალურად grad ტიპის ობიექტია, Java-ს კომპილატორი ანუ compile time-ის დროს არ მოგცემს საშუალებას ამის დაწერას, ამას გააცილებს და გეტყვით რომ ჟეს არ აქვს ეს მეთოდი. მაგრამ ეს როა ეს ჩეკი რო არ მოუშალოთ Java-ს, runtime-ში გაეშვებოდოთ შეუძლებლად იმუშავოთ. ესე იგი ხო, მაგრამ Java ისეთი ტიპი რომ დაწერებული უნდა იყოს რომ აი ასეთი მეთოდი ამას გააჩნია საფას. და ესეთ შემთხვევაში ეს ჩვენს როგორ გამოვიდა რომ ეს ასე ამ შემთხვევაში, ახლა აი ძალიან კაი კითხვა. ესე იგი ამ შემთხვევაში რო გამოვიძახოთ get stress ანუ get ეს კი არა. years of thesis-ი რა თქმა უნდა გამოვიძახოთ get stress. რას გამოვიძახოთ? ხო, ანუ ამ დროს უნდა ვიფიქროთ ესე როგორ არის ეს იმპლემენტირებული? აა, იმპლემენტირებული ესე იგი რა მოხდება? ობიექტის, ესე იგი
როდესაც runtime-ში ვართ, compile time ტიპები ყველას ფეხებზე გიდიან. Compile time type-ი ჭირდებოდა მხოლოდ იმისთვის, რომ სწორად ვიძახებ თუ არა მეთოდებს, ანუ არსებობს რა ესე მეთოდი. სხვა მეტი არანაირი დანიშნულება არ არის. ესე იგი, როდესაც ახლა ჩვენ runtime-ში გადავედით, ობიექტი არის შე, ანუ ამ ტიპის ობიექტია. ამ ტიპის ობიექტის მიმართ გამოვიძახეთ getPress მეთოდი და გამოიძახებს აი ამ პირველად სადაც ხდება getPress მეთოდი. მიუხედავად იმისა, რომ ამ ობიექტის compile time type-ი იყოს სტუდენტი ოდესა. სტუდენტის getStress-ის გამოძახება რომ მოვიდა სტუდენტის ობიექტი უნდა შეხვდა და ის მას უნდა დავწერო getStress-ს. სტუდენტის ობიექტი. ანუ grad ტიპის ობიექტიდან ამ getStress-ს ვერანაირად ვერ გავუშვა. ნუ თუ აქ reflection-ზე არ არის ესე იგი C++-ში არის compile time და ესე რა ქვია runtime ტიპები, ოღონდეს მეთოდის ვირტუალურობაზეა დამოკიდებული, ანუ virtual browser ხოლმე. მოდი ასეთ კაი მაგალითი ნახოთ. ასეთ მაგალითი ნახოთ რა. ის erase მეთოდი აქვს დაუშვათ განმარტეთ student class-ში. ესე იგი ამ კლასში დავმარტეთ ახალი მეთოდი, რომელსაც ქვია რამდენად როგორ ირიტირებული როგორ ირიტირებული ხო და როგორ ახლა გაღიზიანებული რამდენად გაღიზიანებული არის ანუ ზოგი არის პორა გაღიზიანებული ჩვენი სტუდენტი ესე იგი აქვე იმას გეტყვით რომ პრედიკატ მეთოდებს ანუ მეთოდებს რომელიც true false boolean-ს აძლევს ჯავაში is prefix-ი აქვს ხოლმე ხო ანუ სქემაში კითხვის ნიშანი როგორ უნდა და აქ ასე მიიწოდოს ხო, მოკლედ. Is erase მეთოდი რას აკეთებს რა? აბრუნებს true-ს იმ შემთხვევაში, თუ stress-ის რაოდენობა მეტი 100. ხო, ну ეს რა არა. ახლა კითხვა. რა მოხდება თუ j ტიპის ობიექტს შევხედით და j ტიპის ობიექტის is erase მეთოდს გამოვიძახოთ? კითხვა არის შემდეგი. ეს get stress-ი. ანუ ესე იგი პროგრამა მე ეს easy rate-ი არის აქ განსაზღვრული. ანუ აქ წერია მოდი დავუსხა. ესე იგი აქ წერია ესე იგი ეს easy rate მეთოდი is erase. ხო? ესე იგი ბრადი პლავ ესე იგი არის ცნობილია. და კითხვა არის ასეთი. ამ easy rate მეთოდს როდესაც გამოვიძახებ რა ტიპის ობიექტისთვის, იგი ამ ტიპის ობიექტისთვის, როდესაც გამოვიძახებ, ამ რა ტიპის ობიექტისთვის, კითხვა არის ეს getStressed მეთოდი, რომელიც ამ აქ შეგვით არის აღწერილი, ის გამოიძახებს ამას გრადისას ამ მეთოდს თუ ამ მეთოდს აღვერაიდებს აქ ხო და ზეგნა ამ მეთოდს. ხა ახლა დავდი როგორ ეს ზამნიშნულოვანი ამის გააზრდა. ოვერაიდი აქვს ჩვენ. ოვერაიდი არის გესტრეს მეთოდი. ეზი ვეი მეთოდი მარტო აქ არის გასული. ეზი ვეი აქ არის. გესტრესი აქაც არის და აქაც. ეს მაინც და პარტიში და ფლეშში და ჯოგი. ხო, ესე იგი, ზამ ისეთი ერთი შეხედვით თუ შევხედავთ ლოგიკურია ვიფიქროთ, რომ easy rate მეთოდი ამ კლასში აღწერილი, მაშინ აქ რო არის getStress მეთოდი, ის getStress მეთოდი გამოიძახებს ამავე კლასის getStress მეთოდს. და ლოგიკურად შეიძლება ასე გეგონოს, თუმცა ეს არ არის სწორი, ძალიან ძნელია. ანუ კიდევ ესე გავიმეორებ კიდევ ერთხელ, ესე იგი ეს getStress მეთოდი რომელიც იძახება, ეს getStress ესეც მეთოდია და ეს getStress მეთოდი იძახება რაღაც ობიექტის მიმართ. რა ობიექტის მიმართ იძახებს? მაშინ ეს ხო ამ getStress მეთოდსაც რეალურად აქ არ უწერია, მაგრამ მინუს ერთ არგუმენტად ამასაც გადაეცემა რაღაც ობიექტი, რა? ამას გადაეცემა ზუსტად ის ობიექტი, რაც აი ამ easy rate მეთოდს გადაეცა. ხო? ანუ ერთი და იგივე ობიექტის მიმართ იძახება, რა? ანუ ეს getStress მეთოდი ზუსტად ამ j-ს მიმართ გამოიძახება. ხო? j-ს მიმართ გამოიძახება და ზუსტად იგივე პროცესი მოხდება, რა? ეს j cloud აქ დაიწყებს ზემნას უი getStress ორ არის და მიაგნებს ამ getStress და ამ getStress სულ ფეხებზე დაიწყებს. ასე იყო. ანუ ამაზე ამბობენ რომ it does the right thing, ანუ ობიექტი თავის მეთოდს, თავის მეთოდს ძახავს, თვითონ რა მეთოდს ძახავს.
ხო? კომ დაზ დუ რაი. კაი, ახლა იმ კითხვაზე რა რაზე ვისაუბრეთ? არის ძალიან საინტერესო მომენტი. სეგი ასეთი კოდი წარმოვიდგინოთ რა, გვაქვს დავუშვათ food class-ი და ამ food class გააჩნია რაღაც ბულიან მეთოდი save და რა food class გადაეცემა. ზე ამ same მეთოდს გადაეცემა food ტიპის ობიექტი. და მე same მეთოდ მიმრუნებს არ თუ არა ერთი და იგივე food. ანუ ერთი და იგივე საჭმელი არ. ხა, მან არა, იმპლემენტაცია საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს, მე same-ში რა ხდება, არა. ახლა წარმოვიდგინოთ რომ გვაქვს შვილობილი კლასი, საჭმელი შვილობილი კლასი, ხო? Candy რომელიც ფუდი შვილობილია და ამ კენდიში ასევე აღწერეთ ეს same მეთოდი, ხო, ნუ იგივე მეთოდი, ანუ ზე იგივეობის მეთოდი არ თუ არა, იგივე, ანუ ასეთ მეთოდი. და აქ ახლა ესე იგი ნეროვინგი გავაკეთეთ, ასე ვთქვათ, ფუდ, ანუ ახლა ცხადი არ ესე იგი აქ მე მჭირდება ეს კენდი ამ რაღაც სხვა კენდის უდრის თუ არა, ხო, ანუ ეს რო შევადარო შემაღლა აქაც კენდი ტიპის ობიექტი გადავეცი და როცა რა ქვია მოკლედ ამ ამის იმპლემენტაცია და ახლა ასეთი კითხვა ეს მეთოდი ამ მეთოდის override-ი არის თუ არ არის? არა არის. არ არის. სწორი არ არის. რა თუ არის? კენდი და ფუდი არ არის. იმიტომ რომ სხვა ობიექტი გადაეცე. ეგეთ მეორე მეთოდს შეიძლება დავწეროთ ერთ ეგრე კლასში. ხო, ძალიან ასე არ არის ტრივიალური შემთხვევა აბსოლუტურად, ანუ არ არის პასუხი დასაბუთება ჭირდება. ხო, ესე იგი რატო არ არის? ფუდი რო გადმოასწრებს ხოლმე. ხო, ფუდი რო გადმოასწრებს, ანუ აქ ფუდი ეწეროს, მაშინ იქნებოდა. და აი ეს აქ რადგან ნეროვინგი, ანუ ესე იგი აქ კენდი გადმოეწერა. ამის გამო არ არის ეს override. არ არის override-ი? ანუ სხვა პარამეტრი. და ახლა რატო არ არის override-ი, და? რატო არ არის override-ი? რასის და რასის თუ არ არის override-ი? წარმოვიდგინოთ ახლა ასეთ მეთოდი candy-ში განსაზღვრული ასეთ მეთოდი. candy class-ში დავუშვათ კიდე ერთი მეთოდია განსაზღვრული ის ქვია, რომელსაც food ტიპის ობიექტი გადაეცემა და ეს რა შვება რა? ამოწმებს თუ ეს food არის ბროკოლი, ხო, ანუ თუ same არის ბროკოლი, მაშინ ნუ რა, დავეცემ ბროკოლი. არა, შევჭამოთ ეს ბროკოლი. არა. ანუ გასაგებია რომ ახლა კითხვა, ესე იგი ეს same food-ის same მეთოდი რომელ same-ს გამოიძახებს? food-ის ეს ბროკოლი რა ობიექტია? ხო, ბროკოლი ახ ცხადია candy არ არის, ხო? Candy არ არის, candy არ არის. მისას გამოიზარდა კენდი რაშოში. აჰ, კენდი რაშოში რასნიშნავს? აი რა, რატო? რატო? აა, ვაფშე არაფერი არ არის კენდის საბეთში. ხო, აქ კენდი რაშოშია, საერთოდ. ვაფშე რაშოში. მოდი ახლა წარმოვიდგინოთ აი ასეთი გამოძახილი. შეგვეთ კენდი ტიპის ობიექტი. კენდი ტიპის ობიექტი შეგვენი და X-ს გადავაცი ეს კენდი ტიპის ობიექტი. მაშინ კენდისას გამოიძახებს. აი ახლა კითხვა, იქსაზე. ახლა რას გამოიწვია? ესე იგი, აქ გადაეცა კენდი. ო, ანუ food არის compile time ტიპი, მაგრამ რეალური ტიპი რაც აქ არის გადაცემული, რეალურად არის კენდი. ხო? შემოსეთ ეს food is same, როდესაც ეძებს მეთოდს, როდესაც მეთოდს ეძებს. ესე იგი ეს რო override იყოს, ეს რო override იყოს და override, ანუ აქ override მუშაობდეს, რა მოხდებოდა? ეს same-ს მიაგნებდა ეგრევე, ანუ candy-დან დაიწყებს ზემოს, ხო? ანუ იმიტომ რომ candy გადავიწყე. Candy same ეგრევე მიაგნებდა აგერ ამ მეთოდს, ხო? და რეალურად აი ამ same მეთოდში გადამეცემოდა ამ მეთოდში, გადამეცემოდა ბროკოლი, მაშინ როდესაც აი ეს candy-ს ელოდა. რაც არის ბროკოლი არის food ტიპის. ხო, სადღაც არის აღწერილი food ტიპის ბროკოლი. ბროკოლი არის food ტიპის. კი. ბროკოლი არის. და მიგოიძახებს food-ს, თორე candy ტიპის რო იყოს ბროკოლი. ბროკოლი არის food ტიპის. კი, სადღაც ბროკოლი არის food-ად აღწერილი. ამიტომ ეს მეთოდი გამოიძახებს არა ამას, ანუ override-ი აქ არ მუშაობს. ხო, ანუ ნერვი არ მუშაობს. ამას არამედ გამოიძახებს აი ამ მეთოდს.
ანუ ამ მეთოდების ოვერრაიდი არ ხდება, ანუ ეს მეთოდი, რადგანაც ბროკოლი გადაიცემა, აი ამასი. ჩასაგები, ანუ ამის თქმა, კენდი როი იყოს ბროკოლი გადაკეთება. კენდი როი იყოს მაშინ, ყველს რა მოხდება. ანუ ზედა მეთოდი გამოდი. ზეგი, ამიტომ ასეთი შემთხვევის თავიდან ასაცილ, ანუ შენ შეიძლება გონია, რომ ეს ოვერრაიდი გააკეთე იმ მეთოდის და ანუ მუშაობს ყველაფერი სინოლოგი, ეს ოვერრაიდი არ არის, ანუ ანუ ოვერრაიდი როდესაც გინდა აუცილებლად გამოიყენებს ეს ოვერრაიდ ტეგი, ო, რომელიც რეალურად შეამოწმებს, ანუ კომპილატორი შეამოწმებს ეს მეთოდი, რომელსაც ეს ტეგი თავს დაუწერ, მართლა აკეთებს რომელიდეს შობედი მეთოდის ოვერრაიდს თუ არ აკეთებს. ბროკოლი რო კენდი იყოს, მაშინ არ პრობლემა არ არის. ანუ ეს ბროკოლი კენდი როა, მაინც ამას გაგვიყენებს. ხო. ამ მეთოდს გამოიყენებს, მაგრამ ესენი მაინც ოვერრაიდი მაინც არ არის. ფუდი დაკასტული არ არის, ანუ კენდი არ გადაიცადა, ფუდი ის ობიექტი გადაიცადა, მაშინ ზემოთაც გადაიცადა, მაინც კენდი. მაინც კენდი, ხო, ზუსტად. აი, ფუდი რომ ფუტიპის ობიექტი რო გადავცეთ, ეს მიუხედავად, ასე იგი, აკრო იყოს, ესე იგი, აკრო ფუტიპის ობიექტი გადავცეთ და ბროკოლი რო იყოს კენდი ტიპის, რატომ არის? აკრო ფუტიპის ობიექტი გადავცეთ და ბროკოლი რო იყოს კენდი ტიპის ობიექტი, ანუ აკ ფუდ გადავცეთ, ხო? და ბროკოლი იყოს კენდის. ამ შემთხვევაში რა მეთოდი გამოიყენებს? აუ, რას ფორმულას აკეთებს? კიდევ ერთხელ გავიმეორე. კიდევ ერთხელ გავიმეორე კითხვას. ესეი დავუშვათ, ну ასეთი შემთხვევა არის რა. ესეი აქ აღწერე ფუტ ტიპის ობიექტი, იქ მეთოდი გამოვიძახე ფუტ ტიპის ობიექტი. ხო, დავუშვათ ისე. ფუდ რა არის? ლობიო. ლობიო ტიპის ობიექტი. და ეგ დავუძახე ლობიო ტიპის ობიექტი ერთი წუთი. ლობიო ტიპის ობიექტი ისთვის გამოვიძახე ეს იქ მეთოდი. ანუ აქ გადავიწე ეს ლობიო ტიპის ობიექტი. და დავუშვათ აქ. ესეი ეს ბროკოლი არის კენდი ტიპად აღწერილი რა, რადგანაც ვიღაცას კენდი იყო. და ესე გამოიწვია ლობიო არის თუ არა ბროკოლის ტოლი, ხო? რომელიც კენდი. ახლა კითხვა. ეს ამას გამოიძახებს თუ ამას? ხო, ცხადია. ქედას არ გამოიძახებს, მიუხედავად იმისა, რომ ეს კენდის ემბლემა. გამოიძახებს ზედა მეთოდს, იმიტომ რომ ეს ეგრევე, რადგან ეს ფუტ ტიპის არის ეს ობიექტი, ეს ლობიო, ეგრევე დაიწყოს აქედან ძებნას. მის შვილობილ კლასებში არც დაიწყებს მეთოდის ძებნას. ანუ პრიორიტეტს იმას ანიჭებს, რის მიმართ არის გამოძახებული. პრიორიტეტს ზედა ეწყება იქედან ობიექტი რა ტიპისაც არის. რანტაი დაიწყება. ხახი, რანტაი დაიწყება. არ არის მნიშვნელოვანი. ეხა არ არის. არ არის. არ ანუ ხო წესი თუ რა არ აქვს სადღაც ის შეცდომა არ მოქვს შეცდომა არ მოქვს ის გამოიწვის ეს გამოიწვის შეცდომა კაი ესე იგი ოვერრაიდი გამოიყენებთ რაც შეიძლება ხშირად ჯავა 5-დან ესე იგი მიუხედავად იმისა რომ არგუმენტების ნეროვინგი ან პარამეტრების ნეროვინგი არ შეიძლება დაბრუნებული ტიპის ნეროვინგი შეიძლება. მაგალითად, string class-მა შეიძლება string ტიპის ობიექტი, ესე იგი, ბოდიში, ესე რა ქვია, student class-მა შეიძლება student ტიპის ობიექტი დააბრუნოს რაღაც მეთოდით. და იმის გადატვირთული, ანუ overridden ესე რა ქვია, grad class-მა დააბრუნოს grad ტიპის ობიექტი. ასე იგია, დაბრუნ return type-ებში შეიძლება return type-ებში ნეროვინგი შეიძლება. ანუ student класс класс მაგალითად ბლა მეთოდი რომელიც სტუდენტ დაბრუნდება grad class-ად შეიძლება ქონდეს ბლა მეთოდი რომელიც იქნება გადატვირთული ოღონდ რომელიც სტუდენტს კი არ აბრუნებს რომელიც grad-სა მაგრამ დაკასტვა ხო დაგჭირდება სადაც არა ნუ ახლა გამოყენება ახლა ესა გამოყენება აი მოდი კონსტრუქტორებზე ვისაუბრებ ამისთვის თავი ხედოთ ესე რა ქვია სტუდენტ კლასში და grad class-ში ამის ზედაც ესე იგი, დავიწყოთ სტუდენტ კლასიდან. ესე იგი, ახლა შეგიძლიათ მე კოდი, ესე რა ქვია, სემინარზე საერთოდ ახოთ, ეს აუ. ესე
კონსტრუქტორებს მიაქციოთ ყურადღება. რა ესე კონსტრუქტორში რა ხდება? სტუდენტ კლასს გააჩნია კონსტრუქტორი, რომელსაც სამწე ორი კონსტრუქტორი, ერთი კონსტრუქტორი, რომელსაც გადაეცემა იუნიტების რაოდენობა და ამ შემთხვევაში ეს იუნიტების რაღაცას სეტავს. ო იუნიტების ფლაჩი ამ იუნიტების რაოდენობას და მეორე კონსტრუქტორი გააჩნია, რომელსაც აფერი არ გადაეცემა და რაღაც დეფოლტ რაოდენობის კრედიტები, 30 კრედიტი. რამდენიც არის დეფოლტ რაოდენობის კრედიტი? ის უსეთდება. ხო ახლა უნდა როგორ უსეთდება რა? ეს უსეთდება შემდეგნაირად. ესე იგი this keyword-ის საშუალებით, this keyword-ის საშუალებით მე შემიძლია გამოვიძახო student class-ის სხვა კონსტრუქტორები. ამას ქვია chaining-ი, კონსტრუქტორების chaining-ი. და სწორი არის შემდეგი მიდგომა. სწორია შემდეგი მიდგომა. კონდეს ჩემს კლასში რაღაც ერთი წარი კონსტრუქტორი, რომელიც იქნება უწოდებენ designated initializer, ან გამოყოფილი ინიციალიზატორი, ან თავარი კონსტრუქტორი შეგვიძლია ვთქვა. თავარი კონსტრუქტორი, რომელმაც ყველაზე კარგად იცის ობიექტის შექმნა. და ამის მერე შეიძლება ქონდეს სხვა ბევრი დამატებითი convenient კონსტრუქტორი, ანუ რომელიც convenience-ისთვის გვაქვს, ხო? და ანუ გვაქვს იმისთვის, რომ ნუ რაღაც ისეთი შემთხვევებისთვის ავაკოთ ეს ობიექტები, რომ ნაბოშან default object თუ არის, ну, პირდაპირ ასე არაფერი არგუმენტები არ გადავწე და ისა პირდაპირ ასე ვთქვათ, ну, რაღაცა default student-ი შემდეგ, ხო? ასე იგი, როგორც წესი, რეალიზაცია არის ასე. რეალიზაცია არის ასე. ესე იგი, designate, ესე იგი, მოდი, დავხატავ. დავხატავ ამასაც და უფრო კარგი იქნება. ასე იგი, მე თუ მაქვს, ასე რა ქვია, ეგ ბევრი კონსტრუქტორი შეიძლება მქონდეს, რა? ერთი არის კონსტრუქტორი, რომელიც არის მთავარი კონსტრუქტორი, ხო? ეს ამას ქვია designated initializer-ი, რომელსაც როგორც წესი ყველას მეტი არგუმენტი გადაეცემა რა, შეიძლება. არის ვერ ბევრი სხვა კონსტრუქტორები, პოტენციალურად ცოტა ხავი და ბევრი სხვა კონსტრუქტორები, რომლებიც ხო, რომლებიც აი ამ კონსტრუქტორს იძახებენ როგორც წესი. ანუ ხანდახან არის ერთმანეთსაც იძახება შეიძლება აი ამ მაგის გამოიძახოს და მე რა მაგავითაა ეს კონსტრუქტორი. This keyword-ის საშუალებით. This keyword-ის საშუალებით. და როგორც აი აკეთებს. ეს ნაშვება რა. სტუდენტი რო შექმნა, ეს იძახებს აი იმ კონსტრუქტორს და გადასცემს ნუ რაღაც რაოდენობის კრედიტს. Default რაოდენობის კრედიტს. ანუ ასეთი რაღაცა ეს დაახლოებით აი ასე ჩანს ვიზუალური. ახლა რა ხდება, როდესაც გვაქვს კიდე შვილობილი კლასი. ანუ რაცაც გააჩნია ცხადია კონსტრუქტორები, მაგრამ შვილობილი კლასის, ანუ grad ობიექტი რო შეიქმნას, ხო? ანუ რა შვილობილი ობიექტი რო შეიქმნას, ამისათვის ცხადია საჭიროა ჯერ სტუდენტ ობიექტი შეიქმნას, ანუ ჯერ სტუდენტის ინსტანს ვადები შევქმნათ და მერე დავაშენოთ ზე grad-ის ინსტანს ვადები, ხო? ანუ memory-ის რო შევქმნათ. ამისათვის იყენებენ ასეთ რაღაცას, super keywords, ანუ ჯერ ეძახებენ super-ის, ანუ ეს super keyword-ი არის რა, შობლის კონსტრუქტორის გამოდა, შობელ კლასის კონსტრუქტორის. super არის სპეციალური, ა? მე თვითონ პირველი უნდა ეწერო super. super-ი აუცილებლად პირველი უნდა ეწერო, ჯერ უნდა შევქმნათ სტუდენტების ობიექტი, ანუ და მერე grad tip-ის რაღაცები დავაშენოთ, დავაწერო, ასეთი მიდგომა არის. ხო? და ახლა ციგი, პრინციპში აქაც ასე ვთქვათ, იგივე ინიციალიზატორები არსებობს, ესე იგი აქაც არის რომელიღაცა ამ კლასსაც გააჩნია რომელიღაცა designated initializer-ი, ანუ თავარი კონსტრუქტორი, გააჩნია პატარ-პატარა სხვა კონსტრუქტორები, ანუ convenience კონსტრუქტორები, რომლებიც როგორღაც, მოგეთ, ასე არიან ერთმანეთთან დაკავშირებული, დავუშვათ, ხო? სიტყვაზე. ხო, ანუ ეს ამას იძახებს, ეს ამას იძახებს, ეს ამას იძახებს, ეს ამას იძახებს, ეს ამას იძახებს. დავუშვათ. ის უარასწორია არის. ხედა ის არის, ის ორი ძაღლი. აი, ორი სწორია. სწორია. არასწორია, რა თქმა უნდა. ხო. ბავშვად აი ასეთი კონსტრუქტორების სქემა. ახლა მთავარი რა არის რა? კარგი მიდგომა, კარგი მიდგომა, რომ აი ამ designated initializer-ო, შილობილ კლასის designated initializer-მა აქ გამოიძახოს აი ეს გამოიძახოს. გასაგებია, ხო? ანუ სუპერი აქ ერთადერთ ამბილას ეწეროს მოგვიდა, ანუ სანტერია. ერთადერთ ამბილას ეწერო ამ designated initializer-ში, რომელიც აი ამ თავარ კონსტრუქტორს ეწერო. როგორც წესი აი ასე აქ. გასაგებია? აქ ყველა this წერი, აქაც ყველა this წერი. სუპერ წერია ყველა ერთადერთ კან აქ, რომელიც აი ამ თავარ designated initializer-ში, იგი კლასის თავარ კონსტრუქტორს ეწერო.
ჩობელი. ჯო, ვიცის რო ქვედა კონსტრუქტორებიდან უეჭველი. ანუ ეს ხადია რა, მეურერანო, შემიძლია აი ასეთი სქემაო, რა, ამან ის გამოიძახო სუპერით და მერხავის რაღაცები და ამათოს, ამან ის გამოიძახო სუპერით და მერხავის რაღაცები და ამათოს. არა, ცუდი, ცუდი მიდგომა. ხო, ამათ ისმენა. აი ქვედაში სუპერი ხოა დაუწერე. ამათში სუპერი არ დაუწერე. და ანუ ჯავა ხდებოდეს, რომ როდესაც ან ქვედა გამოიძახე, მივარ. არა, არა, ჯავა ამაში სუპერი არ დაუწერე. ამაში დის დაუწერე, ანუ ზუსტად ასეთი რაღაცა არის, ესე იგი. ეს არის აქ დეზიგნეიტ ინიციალაიზერი, რომელსაც იუნიტები გადაეცემა და თეზისი გადაეცემა, რომელიც შობელი კლასის ამ სუპერს იძახებს, ანუ ჯერ ქმნის სტუდენტების ობიექტს და მერე ამბობს, რომ ამ სტუდენტ ობიექტს კიდე თან აქვს, ესე იგი, ეს იეზური თეზის, რომელიც რაოდენობაც არის, ну, რაღაც 2 თუ 3. შეიძლება სუპერი საერთოდ სუპერს არ დაგეუბნება, და არ შეიძლება, ანუ დეფოლტად ეს სუპერი ყველავარეჯი და შეიძლება არ დაწერო. შეიძლება სუპერი არ დაწერო, თუმცა ესე ეს თუ არ გიწერია, ეს ავტომატურად ცარიელ სუპერს მაინც ანუ ძალიან ძროგი ძალიან თვალს. ხო, ან ისე იგი, რაცაც გააჩნია convenience, ისე რა ქვია, შევქმნის საშუალება, რომელიც დეფოლტად ქმნის ისასრულებს, რომ 10 კრედიტი აქვს და 0 ისე რა ქვია, 0 years of credit. ხო, ანუ ეს მეთოდი გამოიძახებს ამ მეთოდს, რომელიც მეორე კონსტრუქტორს გამოიძახებს. ასე იგი, ხო, ეს სქემა გაითვალისწინეთ, როდესაც იერარქიას აკეთებთ კლასებს, ერთად ყოველთვის გქონდეთ რაღაც ერთი დეზიგნეიტი ინიციალაიზერი და მერე კიდე დამატებით თუ გჭირდებათ კონვენიენს ინიციალაიზერი. აი, მოდი გავავრცელოთ კიდე რაღაცები, კიდე უნდა მოყვე. ცოტა და ჩეს ისე შევერვალოთ ჩა. ისე იგი, ასე ძალიან კარგი, ისე რა ქვია, მაგალითი რა ერთი წარმოვიდგინეთ, რომ რა car კლასი გვაქვს, მანქანის კლასი, რომელსაც აქვს შემდეგ მეთოდი. Go, stop, turn. და ნუ რაღაც გავსი მარტივი მეთოდები და აქვს ასევე მეთოდი drive to work მეთოდი, რომელმაც იცის როგორ უნდა მივიდეს იმამდე რა ქვია, სამსახურამდე, ან ბევრი go-ები, stop-ები და turn-ები წერეში. გასაგებია, ხო? იქ წავ, მოუხვია, გაუხვია, გადაუხვია და ნუ მიდი სამსახურ. აი, წარმოვიდგინეთ, ხო, ეს car კლასი. ხო? ნუ გავსი. რეალური მანქანები, ხო? მოდი ახლა წარმოვიდგინოთ, რომ გავაკეთე ქვეკლასი, რომელმაც, ესე იგი, რომელსაც გადატვირთულია ეს turn method-ი და რომელიც დაუშვათ მოყვების დროს, რავი, რომ აგრა უკან ბორბლებს აწვენს და ესე იგი, რავი. ნუ, მაგრა თუ ან არ წვის ბორბლები, ან რა, პორნიგებს. ხო, ავტომატურად თავს ცინცი, ცინცი თავს ავტომატურად. ახლა კითხვა, ესე იგი, კითხვა. ამ ქვეკლასი არის ქარ კლასის ქვეკლასი როგორც მაგარი მანქანა უფრო მაგარი მანქანა ამ უფრო მაგარი მანქანისთვის რო გამოვიძახებ drive to work methods სადაც ის ძველი ასე ვთქვათ რეალიზაცია წერია რა go stop turn და ასე შემდეგ ის ამ drive to work it უფრო ისე ამ უფრო არგად მოუხვევს თუ არ მოუხვევს? ციმციმას ჩართავს თუ არ ჩართავს? ჩართავს. ხო, ჩართავს. ხო, სადა ჩართავს? თენ მოვამიც ეგარ, რომ ანუ ეს მე ერთი ცალი მეთოდი გადავწერე, სადღაც ყველა სხვა მეთოდი, რომელიც აი მეთოდს იძახებ და ის ყველა სხვა მეთოდის ფაქტიურად გაუმჯობესებული გამოდგება. თენი ანუ inheritance-ის მოვამიც ეგარ. ეს ხდება ზუსტად იმიტომ, რომ ანუ რეალიზაცია არის ის რაც ხდება. ანუ ჯერ ეძებს ობიექტს, რომ შეიძლება დაწერდეს. აი drive workshop-ში ფანდის როდის კანდიდატები. არა, მიუხედავად ვის keyword-ი არაფერს არ წვის მან. ის keyword-ი არაფერს არ წვის, ანუ ის მაინც იმ ობიექტის მიმართ იძახება, რომელიც ის ვის მაინც ის ობიექტი. ანუ ის ვის ეწერება თუ არ ეწერება, არაფერ მნიშვნელობა არ აქვს. ვის keyword-იც იგივე ობიექტია, რომელიც მიმართავს ეს turn ამ ამიტომ არა მაინც იგივე შედეგი. კაი, ესე იგი, ორი სიტყვით ახლა recap-ს გავაკეთებ. ესე იგი, პირველი კლასის კლიენტი რო იყო, ეს თუ სწორად გიწერეთ კლასი, მარტივი უნდა იყოს, რა, ესე კლასი რო გამოიყენოთ, ეს უნდა იყოს მარტივი. კითხვა ხო არა გაქვთ? აა, ხო, ესე იგი, ის ესე სტუდენტის სხვა ტიპის ამბიცია და კონსტრუქტორი ჩავაკეთოთ და
მოდი ლექციის მე ხო ესე იგი დავთავრებ ახლა ეს ერთ სლაიდი დარჩა და მოვშევი და მე კითხვა მე ხო ესე იგი ცხადია რომ კლიენტობა უნდა იყოს მარტივი ცხადია კლიენტობა უნდა იყოს მარტივი მე სუბკლა ანუ ესე იგი ქვე კლასი რომ გავაკეთო ამ ესე იგი ორი ვარიანტია რა ესე იგი მე როდესაც რაღაც რაღაც კლასი უკვე დამზადებული კლასი მაქვს ერთი შემიძლია მე ეს კლასი გამოვიყენო როგორღაც ან მეორე ან თუ რაღაცას ვიტო მეორე შემიძლია იმის ქვე კლასი გავაკეთო ანუ ის მეთოდები რომ გამოვიყენო რა იმის ქვე კლასი გავაკეთო ანუ შვილობილი კლასი გავაკეთო და იმის ისე გამოვიყენო რა ეს ორი განსხვავებული მიდგომაა პროგრამებში ესე იგი ძალიან ხშირად არის არა გამოწვეული გამოუცდელ პროგრამისტებში შემთხვევა, როდესაც ძალიან ხშირად აკეთებენ კლასის ქვე კლას. ხო, ანუ შილობი კლას და იმ მეთოდებს ისე იყენებენ. ანუ კლას ცალკე კი არ იყენებენ, როგორც ანუ დელეგატს კი არ აკეთებენ, ამას მე ვიზუალურად. ანუ პროგრამ ისე დელეგატს კი არ აკეთებენ, ანუ აკეთებენ ქვე კლას და მე ისე იყენებენ იმ მეთოდებს, რა? რაც იმ კლასში არის. რაც პრინციპში არ არის სწორი, ხშირ შემთხვევაში არ არის სწორი. იმიტომ რომ შულობის კლასის გაკეთება, სუბ კლასის გაკეთება არის ძალიან რთული. თქვენ უნდა გესწოდეთ, შობენ კლასი როგორ არის იმპლემენტირებული. დეტალურად უნდა გესწოდეთ, როგორ არის იმპლემენტირებული, რომ შობენ კლასი შულობის კლასი გააკეთოთ, ხო? ესე იგი, თუ არის ესე თქო, როდესაც მართლა შულობის კლასი უნდა გააკეთო, ანუ ეს რაც შეიძლება ხშირად გამოიყენეთ, სუპერ წერტილი რაღაც მეთოდი, რომ სუპერის შობენ კლასის მეთოდები გამოიცახოთ, რაც შეიძლება ხშირად გამოიყენეთ, ანუ ცხადია. ეს ხშირ შემთხვევაში, ანუ ქვე კლასის გაკეთება ხშირ შემთხვევაში გამოიწვევს იმას, რომ შეიძლება დაგჭირდეთ შობელი კლასის უფრო წვრილ მეთოდებად დაჭერვა, ისე როგორც აი წინა მაგალითში იყო რა, რომ იქ წვრილ მეთოდები იყო, რომ მარჯვნივ მოყვება, მარცხნივ ანუ კი იყო რა დიდი მეთოდი სახში წასვლა, მაგრამ იყო ის წვრილ მეთოდებად დაჭერილი იმისთვის, რომ რომელიღაც ერთი წვრილ მეთოდებს გადავწირთე და მე სამაზად ის დიდი მეთოდებიც, რომლებიც აი ამ წვრილ მეთოდებს გადაყო შემდგარი უკეთესი გახდა. ასაგები ხომ? ანუ ასეთ რაღაც შეიძლება გაგვიდგა. ხო, ესე იგი, რაღაც ზოგადი კლასები, უბრალოდ დაწერილი კლასები, ერთ, ანუ არ არის მარტივად ესე იგი, იმ ჩვეულებრივ კლასებს, ზოგადად შილობილობის, შილობილობის კლასების გაკეთება მარტივი არ არის რა. თქვენ კლასის სპეციალურად უნდა დაწეროთ ისე, რომ იმის შილობილობის გაკეთება იყოს მარტივი. ასაგები ხომ? ანუ ეს ცალკე ის არის. ესე იგი, კარგი მაგალითებია რა, კლასების როლის ქვე კლასების გაკეთება შეიძლება. კარგი მაგალითები არის, რაღაცა J component კლასი. ხო, J component კლასი არის კლასი დაშნეთ, ისევა ის თვითონ, რომ ყველა შვილის გამოჩენა შეიძლება უკვე იმაზე ფანჯარაზე შეიძლება ის resize, შეიძლება ისე რა ქვია, paint component მეთოდი გადავთვირთო, ამას და ნუ რაღაც დავხატო როგორც როგორიც მინდა ის ვიზუალი გავკეთო რა, J component დავუშვი. ხო, ანუ ეს შექმნილია სპეციალურად ეს J component ისე, რომ მისი შვილობილების შექმნა არის იყოს მარტივი. მაგრამ ამაზე ვისაუბრებ. Collection კლასები არის შექმნილი ისე, რომ მისი შვილობილების შექმნა იყოს მარტივი. მაგრამ abstract list-ის შვილობილ კლასს თუ გავაკეთებ, იმ abstract იმ შვილობილ კლასს უკვე ავტომატურად რაღაც მეთოდები, ანუ მაგალითად, ესე რა ქვია, რა ეთ ბოლ მეთოდი ან size, ანუ რაღაც მეთოდები ავტომატურად ექცევა, ხო? ასევე შეგვიძლია თქვა სერვლეტებზეც. ხო, სერვლეტები ახლა ჯერჯერობით არ ვიცით რა, მაგრამ ესე იგი სერვლეტების ისე არის შექმნილი, რომ ის ამ სერვლეტი გვეხმარება web კომუნიკაციის, რომ გაიმოვლოთ ამ დავით. ხო, ანუ კარგი მაგალითია, ესე იგი გვეხდება სერვლეტების ტრანზაქცია და ჯერჯერობით. კარგი მაგალითია რა, მაგალითად თუ მაქვს მე რაღაც ესე რა ქვია, ცხოველების იერარქია, ბევრ ცხოველი მაქვს და ზებრა არ მაქვს რა ამ ცხოველებში. ხო, ესე იგი, ზებრისთვის ცალკე კლასის შექმნა სავარაუდოდ არ აკეთებდი. ჯობია რომ ნახო ეს ცხენის კლასი და ამ ცხენის კლასის შვილობილი კლასი გავაკეთო, რომელსაც ანუ რაღაც შავთეთრი ექნება თვისება, შავთეთრობის და რაღაც ფრაიის. შავთეთრი და ნუ კიდე თუ რამე თვისებებია. განსხვავებულ ზებრას თვისებებს როს გადაუდებ თავს. ანუ ეს კარგი მაგალითია ქვე კლასებში. ხშირ შემთხვევაში ქვე კლასები არ არის ხოლმე საჭირო.
აი, კითხები რა არის? აი, ვაშინგტონი